ნაჭაში, რომლის შედეგადაც 12 სოფელია გარესამყაროს მოწყვეტილი, დაზიანებულია საავტომობილო გზის ნაწილი, ხიდები, ელექტროენერგია არ მიეწოდება სოფლებს, მოსახლეობის ნაწილის ევაკუაცია გახდა საჭირო, ჯერჯერობით არ არის სრულად შესწავლილი გამოწვეული ზიანი. ზიანი არ არის შესწავლილი, თუმცა მოქალაქეებმა, გარემოსდამცველებმა და აქტივისტებმა გასული ღამის შემდეგ ისევ აქტიურად დაიწყეს საუბარი რაჭაში დაგეგმილი ჰესების მშენებლობის შესახებ. რა რისკები თუ საფრთხეები შეიძლება გამოიკვეთოს ეგრეთ წოდებული სტრატეგიული ობიექტების მშენებლობის შემდეგ და როგორ შეიძლება უპასუხოს ბუნებამ ახალ ჰიდროელექტროსადგურებს? თემას მიმოვიხილავს თეო გოდოლაძესთან ერთად, ის დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტისა და სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის დირექტორია. თია, ჩვენ გვიერთება პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით. საღამოშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორ გესმის ჩვენ? ჩვენ ისეთი მაგისტრი პედიდან გიერთებით, აკაც კარგად წვიდა დღეს. თეა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დასაწყისში მნიშვნელოვანია შევაფასოთ გასული ღამე და სტიქია რაჭაში, რა მოხდა, რა რისკები გააჩინა და რა გამოიკვეთა ამ წყალდიდობით. პირველ რიგში მე ცირე კოლექტივაში ჩვენ ისევ არ დაგვიწყია თქვა ამ თემაზე დაგეგმილ ჰესებთან დაკავშირებულ თემებზე საუბარი. არა, ჩვენ მუდმივად საუბრობთ, უბრალოდ ჩვენ გვინდა რომ ეს საკითხი იყოს მუდმივად ყურადღების ქვეშ, იმიტომ რომ რეალურად ასეთი სტიქიური უბედურებების დროს იჩენს ზუსტად თანხლები, მოვლენები თავს. თანხლები, მოვლენები, რატომ ვამბობ ამას? იმიტომ რომ ნებისმიერი ჰესი, ნებისმიერი აი ესეთი სტრუქტურა, რომელსაც ადამიანი ქმნის, ეს არის ჩარევა გარესამყაროში, გარემოში. და გარემოში არ ნებისმიერი არასწორი ჩარევა იწვევს ზუსტად გარემოს რეაქციას აი ამ ჩარევაზე და ეს რეაქცია მოგვივლინება ზუსტად აი ამ სტიქიური უბედურებების სახით. ხა წარმოვიდგინეთ, რომ ყოფილიყო თქვა იგი მონაკვეთში, სადაც წყალდიდობა მოხდა, რომის იმის მონაკვეთში ყოფილიყო რაღაც ჰესი სტრუქტურა, რომელიც შესაბამისობაში არ იქნებოდა გარემო პირობებთან, წარმოვიდგინეთ, ეს სტიქია გაცილებით უფრო დიდ მასშტაბებს მიიღებდა, ვიდრე მიიღო დღეს. დიახ, თქვენ ახსენეთ სწორედ ჰესების საკითხი და ბუნებრივია, ვინც მაყურებელი ხა ჩვენ გვიყურებს, გვინდა რომ მასთან ერთად მასაც უთხრათ უფრო დეტალური ამ კასკადის შესახებ, ონის კასკადს გულისხმობთ. მოდი ცოტა წარსულში დავბრუნდეთ, ანუ ახლოს წარსულში და გავიხსენოთ ის პერიოდი, თუ რა პერიოდში მოხდა ამ ონის კასკადის შესახებ მოკლედ გაწყვეტილების მიღება სამთავრობო დონეზე. 17 მარტს დამტკიცდა ონის კასკადის პროექტი, თუმცა ჩვენ გვახსოვს, რომ ამ ეს პროექტი სანამ დამტკიცდებოდა, არაერთ გზის შენიშვნა დაიმსახურა ამ პროექტმა, მიბრუნებული იყო კომპანიაში და შემდეგ ისევ უკან მოკლედ ჩასწორებები ის შემდეგ მიიღეს ეს გადაწყვეტილება და საინტერესო ესე თქვენთან გვაინტერესებს თავად ეს პროცესები როგორ მიმდინარეობდა. ეს არის იყო ასე პანდემიის პროცესი, როდესაც მთელი ქვეყანა პანდემიას ებრძოდა, მიგაჩნიათ თქვენ თუ არა რომ ნაჩქარებულად იყო გადაწყვეტილება მიღებული და ამ გადაწყვეტილებაც რო შევაფასოთ, რამდენად რაციონალური იყო ეს გადაწყვეტილება ამ პერიოდში? სჭირდებოდა თუ არა მას მეტი კომუნიკაცია, მეტი განხილვა და მეტი საჯარო, მოკლედ საჯაროდ ამ თემაზე საუბარი? ზუსტად ეს არის პრობლემა, ეს არის არასწორი დაგეგმარება პროცესისა და არასწორი შესწავლა პროცესისა. სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტი, რომელსაც შესაძლოა დიდი ზიანი მიაყენოს ქვეყანასა და მოსახლეობას, ერთ თვეში კი უნდა უნდა მივიღოთ მის მშენებლობა არშენობაზე გადაწყვეტილება, არამედ ეს უნდა იყოს წლის განმავლობაში განხილვის საკითხი. განხილვისა და კვლევის. და ყველა სცენარი, შესაძლო სცენარი, კატასტროფის შესაძლო სცენარი უნდა იყოს დეტალურად შემუშავებული და დეტალურად გათვლილი და ბოლო თეთრამდე დათვლილი, თუ რა ზიანს მოუტანს მისი თქვათ კატასტროფის შემთხვევაში ეს ქვეყანა და რა სახის მატერიალური თუ თქვათ ადამიანის კუთხით მსხვერპლი ექნება სახელმწიფოს. აი ეს უნდა იყოს დათვლილი. კატასტროფების რისკი უნდა იყოს შეფასებული. ეს არც ერთ პროექტზე არ არის, მე არ გამოვყოფდი ნამდვილად რიონის სისტემის და მხოლოდ და მხოლოდ საფრთხეს ონის კასკადს, ასევე დავუმატებდი გაცილებით უფრო საშიშ ნამოყვანის კაშხალს და წარმოვიდგინეთ ახლა აი ეს სტიქია მოხდა რაჭაში, მაგრამ ადიდებულმა რიონომაც აიღო ასევე ის მოსამზადებელი სამუშაოები, რომელსაც კომპანია ქვასთან დაკავშირებით ნამხვან ჰესზე.
წარმოიდგინეთ თქვენ აღა მასშტაბის პრობლემა შეიძლება გამოიწვიოს რიონის ერთმანეთს. ეს არის ძალიან ბერადი მდინარე, რომლის ბოლომდე შესწავლაც მისი ასე ვთქვათ, ბუნებისა, ხასიათისა და მახასიათებლებისა არ მოხდა და ისე დაგეგმა ესიც და ნებისმიერ ვთქვათ ის პროექტის, რომელიც მომავალში შესაძლოა ბუმერანგით დაუხოვდეს საზოგადოებას. თეასი საზოგადოების შესახებ აუცილებლად უფრო ვთქვათ, კითხავთ კონკრეტული უპირობების თუ საფრთხეების შესახებ, თუმცა ასევე ძალიან საინტერესოა თუ როგორ გამოეხმაურა და რა თქვა კომპანია ფერის აღმასრულებელმა დირექტორმა სტიქის შესახებ, როგორც დირექტორმა აღნიშნა, ჰიდროელექტროსადგურები ყოველთვის პრევენცია სტიქის და წყალდიდობის დროს და ონის ჰესები აქამდე რომ აშენებული იყო რაჭაში, ასეთი სტიქია არ მოხდებოდა. აი ამ კონკრეტულ გამოხმაურებასთან დაკავშირებით რას ვიტყოდით თქვენ? აწეთილი, გაცვეთილი კომენტარი მე თამამად შემიძლია თქვა და ეს სპეკულირება აი ამ კომენტარით უნდა დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში. უკაცრავად აქ სულელი არავინ არ არის, აქ სპეციალისტებიც ცხოვრობთ და ცხოვრობთ ხალხი, რომელსაც რაღაც გვესმის ასე ვთქვათ, გარემოს კვლევებთან დაკავშირებით. ეს არის ტკნარი სიცრუე და მეცსაც დავამატებს სისულელე, რომელსაც ერთხმაში აფცელებს სამშობლო კომპანიები, რომელიც წარმართავს ონის კასკადსა და ასევე ნამახვან ჰესს. როგორ შეიძლება კაშხალმა დაიწყო? კაშხლისთვის წყალდიდობაა პრობლემა. მე გაგახსენებთ ლაოსის კაშხლის ბეწს 2018 წელს. ლაოსის კაშხალითაც ალბათ ასე ატყუებდნენ ლაოსის მოსახლეობას, კორეული კომპანია ატყუებდა კორეული კომპანია, რომ აგერ ფესს აგიშენებთ და არაფერი არ მოხდება თქვენ ქვეყანაშიო. ლაოსში 2018 წელს ჩატვირთვა ბოლომდე ვერ მოასწრო კაშხალმა, ისე დაარბია და დააქცია წყალდიდობამ და ფაქტიურად დღეს უნდა პოულობდნენ წალეკა მთლიანად ჭალაში მოსახლეობა. აი ასეთი შედეგის მოტანა შეუძლია და ეხლა სპეკულირება აი ამ თემებით ცოტა არ იყოს, ანუ ვისატყუე. თეა, აი თქვენ ხო დაიწყეთ ეს საუბარი ლაოსის კასკადის შესახებ, ცისავრო და ზოგადად თქვენ თერთად გვინდა მიმოვიხილოთ არა კონკრეტულად ონის კასკადის შესახებ ვისაუბროთ, ხო, არამედ გვინდა ზოგადად პოლიტიკა მიმოვიხილოთ. ჩვენი ქვეყანა, ამ შემთხვევაში ჩვენი სახელმწიფო როგორ უყურებს კასკლების თემას თავად და როგორ აი ამ საკითხს თქვენ თავად როგორ შეაფასებს? უყურებს მხოლოდ იმისთვის, რომ დააკმაყოფილოს კონკრეტული ბიზნეს სუბიექტების ინტერესები, თუ აი ეს ყველაფერი კეთება იმისთვის, რომ საზოგადოება უფრო მეტი სიკეთე მიიღოს? თქვენი შეფასები და იმ მოვლენებიდან გამომდინარე გვაქვს რომ უყურებთ? ამაში ხო გაგახსენებთ ელემენტარულად მესტიე ჭალის პრობლემას, ესეც ასე ვთქვათ მყინვარული მდინარის მოდიდების და ღვარცოფული მომნელების საწინააღმდეგოდ გაკეთდა მესტია ჭალაში. თუ რა მოხდა, 60 მილიონი რატო გადავისროლა, გავისროლა კომპანიამ მესამეჯერ, რა მოხდა იქ? აქაც ამისთვის აშენებს, ამას სახელმწიფო კაშხალს თუ იმისთვის აქცევს მილებში მესტია ჭალას, რომ პროვინცია მოახდინოს ღვარცოფის? თუ რაში იყო აქ, რაზე ქონდა საუბარი? ვის ატყუებთ? რატომ იტყუებით? რა გნებავთ ამით? რომ ან თუ გინდათ იგივე ვთქვათ, ზუსტად კომპანია ფერი აშენებდა ეგეტარიალფეს და რისთვის ააშენა ვულკანური ვენტის გამოტანის კონუსთან კაშხალი, რომ ორჯერ დაენგრია ვულკანს, ვთქვათ, ქვათა ჩვენით თუ რისთვის აკეთებდა ამას? ვერ ვიგებ, ანუ ეს რა იყო? კაშხლებს ვაშენებთ იმისთვის, რომ ბუნებრივი კატასტროფების პრევენცია მოახდინოთ? ეს არის ლოგიკა? და გვანგრევს და გვარბებს ორჯერ, სამჯერ შენებლობის გამოლობაში და მერეც, და ის ფრაგონიათ ახლა ბუნებას უბრძანა კომპანია ფერმა და კომპანია ენკამ და შენ მეტი აღარ ქნა აქ და აღარ დაგვარბიო და აღარ ვარცოფი აღარ გამოიწვიო და უბრძანა ბუნებამ და აგერ 2 წელიწადში და 3 წელიწადში მსგავსი მოვლენები აღარ მოხდება. 2 და 3 წელიწადში უფრო დიდ მასშტაბებს მიიღებს ეს. თუ შევახსენოთ კომპანიებს, რომ გლობალური დათბობის პერიოდში ცხოვრობთ და კლიმატი შეცვლილი ამ ქვეყანაში. ქალბატონთე, აი თქვენი შეფასებით, ვის სჭირდება ეს ჰესები, ვისთვის აშენებენ და რა როგორ სახის ინტერესები იკვეთება ამ პროცესებში განსაკუთრებით? ის მე ძალიან ძიბ კაცმოყარი ადამიანი ვარ საერთოდ ბუნებით, მაგრამ უკვე ძალიან ეჭვმეპარება ვის აწყობს ეს, ანუ სხვისი უბედურების ხარჯზე და სახელმწიფო უბედურების ხარჯზე. და სახელმწიფოა პირველ რიგში ზარალში, ვის აწყობს ასე ვთქვათ
ტურის განხორციელება. ის რომ კომპანია იღებს მუდმივად ზარალს ნებისმიერი ამ პროექტისაგან და მაინც აკეთებს ამ პროექტს, იცით ვერ ვიგებ ლოგიკა, ჩემს გაუგებარი ლოგიკა არის. ან რაღაც ინტერესზე, ფინანსური ინტერესზე გვაქვს საუბარი და რაღაც მაჰინაციაზე, ან კომპანია სულელია. ან ერთია, ან მეორე. აი სხვა ვერ ვიგებ რა ხდება. იმიტომ რომ მუდმივად ეს კომპანიები ამ ჰესებთან დაკავშირებით ზარალზე მიდიან. ასეა თუ არა ეს? ხო? ავიღოთ კიდევ ერთხელ ვამბობ, დარიალ ჰესი, ავიღოთ მესტია ჭალა. ავიღოთ აი ხავარ ჭუბერში. და დინარი ნესკაზე იცით რომ კაშხალი შენდება. ახლა გავიარეთ დღეს ექსპედიცია გვაქვს და ძალიან დიდი საფრთხის ქვეშ არის ეს ჰესიც და ეს კაშხალიც. თუ თქვენ ნესკის ხეობას აუყვებით, ხო? კია. და თქვენ ახლა ცოდისაუბრეთ იმ შესახებ რომ ერთ საკითხია, როცა თქვენ ამბობთ რომ და ზოგადად ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს რომ ეს ბუნების თვალსაჩინო ძალიან დიდ და გამოუწორებელ ზიანს მოიტანს, თუმცა ასე მნიშვნელოვანია მოსახლეობის ადგილობრივი მოსახლეობის პოზიციას თუ რას ფიქრობენ ამ კაშხლების შესახებ. თქვენ თქვით განცემის დასაწყისში ვისაუბროთ იმის შესახებ, რომ მოკლედ ეს პროტესტის ტალღა არ ჩერდება, ძალიან ბევრი ადამიანი ღიად აფიქსირებს, ჩვენ ნახეთ ასევე აქციები, სადაც აი ამ შენობების წინააღმდეგაც გამოდიოდნენ, საერთოდ თქვენი ინფორმაციით და ზოგადად რა განწყობა არსებობს თავად რაჭაში ამ ფესთან დაკავშირებით, როგორი პოზიცია აქვს, რადგან ჩვენ ხშირად ვხედავთ რომ პოზიციები ხშირად იყოფა ასე თუ ისე, თუმცა რაზე არის შეთანხმებული საბოლოო ჯამში მოსახლეობა. მინობას ვერ მოთხოვთ მუდმივად. დაბიტ არის ახლა ეს არის უპატრონოდ მიტოვებული რეგიონი, ამ ელჩხუმზე მაქვს მაგათაც საუბარი, სადაც არც გზა არის, არც არანაირი დაინტერესება, დაცილი რეგიონებია ფაქტიურად, ხო? არანაირი თქო ეკონომიკური ესეთი აღშენებლური პროექტები არ არის, ახლა რამე რაც შავდივარ ეს წლებია ფაქტიურად უკან და ფაქტობრივად უკან და უკან მიდის ამ რეგიონების საქმე, ხო? და იცით რა არის, აი კრიტიკული მასაც არ არის მოსახლეობის, რომელიც რეალურ პროტესტს გამოთქვამს, არა, მოსახლეობა მიცის. ყველა მიცის იქ რომ ეს აშშია. ყველა მიცის რომ ეს ზიანს მოუტანს ამ მხარეს, მაგრამ არის ნაწილი მოსახლეობისა, რომელიც ნამდვილად გაჭირვებულია და ეცი გვესაუბრებიან და უნდათ რომ რაღაც ერთჯერადი დახმარება მიიღონ და შესაბამისად აი ამ მატერიალური სარგებლის გამო ხმას არიღებენ, მაგრამ ეხლა მე რასაც მელაპარაკებიან, მაგალითად ჯერჯერობით მხოლოდ აი კომპანია ინკასაგან მხოლოდ და მხოლოდ დაპირება, თქვა, ეხლა ეს ჩემი სფერო არ არის, ამიტომ მე ცოტა თამამად ვერ საუბრობ, ხო? თქვა, მაგრამ აი მოსახლეობა მეუბნება, რომ იცით რა არის, ჩვენ დაგვიწნენო მატერიალურად, თქვა, იგივე თანხაზე ანგარიშს დაუსვავენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ჯერჯერობით ეს თანხებიც განაწილებული არ არის, მე რამდენად ვიცი და ვიცი და რაღაც დიდი ეჭვი მაქვს, რომ კომპანიამ ეს თანხები მომავალში გაიღოს. აქტიურად მიმდინარეობს მოსახლეობის გადაბირება მატერიალური სარგებლების, ესე იგი ხარჯზე. პირდებიან რაღაც ანგარიშებს უხსნიან და ასე შემდეგ. ეს არის ჩემი მე ელჩხომელი ვარ თავად, ეს არაერთხელ მითქვამს. იქ ჩემი სახლი მაქვს იქ და ჩემი ნათესავები არიან, მეზობლები არიან და ასე შემდეგ და სულ ყველა ანუ ამბობს ამას, რომ სტავაზობენ მატერიალურ სარგებელს და არის მოსახლეობის ნაწილი უკიდურესად გაჭირვებული, რომელიც ამას თანხმდება და მათ აქვს იმედი, რომ იცით აი მართლაც და მართლაც იმ განხსნილ ანგარიშზე თანხას დაუსვავს კომპანია ენკა. თქვა, როდესაც თქვა რაჭის რეგიონზე საუბრობთ, ეს რეგიონი არის განსაკუთრებით აქტიური სეისმოლოგიური თვალსაზრისით, გვახსოვს 90-იანებში მიწის ძრავა. დიახ, აი ან როგორც შეფასებდით გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშს, რამდენად არის გათვალისწინებული ეკოლოგიური თუ ბიოლოგიური პროცესები და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სფერო, რაც არის ჰიდროლოგია, აი ამ ეს პუნქტები რამდენად არის გათვალისწინებული ამ ადგილების შესწავლისას? ეცეთ რა არის, აი მარტივად ავშნე ამასაც ყოველგვარი მიკი მოკვრის გარეშე, როდესაც მსგავსი ტიპის კაშკლები ან მსგავსი ტიპის ელექტროსადგურები შენდება რეგიონში ან სადმე რომელმა განთავებულ ქვეყანაში, ეს არის ტომები კვლევებისა, რომელიც იდება ფარად წინაფურცლებია რაჭაშიც და ლეჩხუმშიც, ხო? ეს არის აი ფაქტიურად შეუძლებელი რამ, კვლევა ჩატარებული არ არის, აი მე სულ ამბობ ხოლმე, ვთქვათ იგივე 103 მეტრიანი კაშხლის კვლევას საფუძვლად ედება ჩემივე კვლევა, რომელიც გავაკეთეთ 1999 წელს, რომელსაც მალავდა კომპანია, რომ ჩვენ უკვე მოძველებულ კვლევას უდებდა საფუძვლად და ვეუბნებით ეს არ ვარგა,
აღარაფრად აღარ ვარ გაესკლება, თქვენ ეს უბრალოდ არ უნდა გამოიყენოთ, დანაშაულია და მე რომ ვიჩივლო ამის შესახებ, ეს ელემენტარულად ქვეყნის წინააღმდეგ წარმოებული კრიმინალური აქტია. ამიტომ თქვენ ამის გაკეთების უფლება არ აქვთ და არ მაინც აშენებენ, ხო? და მადლობა გაზრდამ ქართული და ისმენ დაასრულეთ და ხო, ეს ქართული ის რასაც აკეთებენ, ქართული კანონობითაც კი იკრძალება. მადლობა საუბრისთვის, ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმარში მიყოფებით და ექსპედიციაზე მადლობა რომ მოგეთ მოახერხეთ და ჩაგვერდეთ გადაცემაში და მოგეთ ამ თემაზე საუბრისთვის. არც თქვენ არც ჭარაში არის დასამსვი ვერ დამშმეთ რა ჭარაში ცხოვრობთ შიდათ ვერ იქნებოდეთ. სულახევის ჰესი არის ერთ-ერთი ის ჩვენ ვადევნებთ თქვა პოსტა გვისაუბრი არაერთ ხო ჩვენს გადაცემაში. აც არ მეკნებოდი მშვიდად, იმიტომ რომ ორი წლის შემდეგ, შენობიდან ორი წლის შემდეგ ეს კონსტრუქცია თვად კარგ მდგომარეობაში არ არის. მადლობა, ქალდონ თეა გოდოლაძე, დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტისა და სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის დირექტორი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი.